საქართველოს ნორდიკულ ბალტიური რვიანი სწავლე ქვეყნების საპარლამენტო დელეგაცია სტუმრობს. პარლამენტარებს თავმჯდომარეები და ვიცე-სპიკერები დღეს შიდაქართში საოკუპაციო ზოლის სიახლოვეს იმყოფებიან. მათ საკუთარი თვალით ნახეს რუსეთის საოკუპაციო ჯარების მიერ ორად გაყოფილი ქართული სოფლები, მანამდე კი შეხვედრა გამართეს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისში. ევროპელი პოლიტიკოსები ვიზიტის პირველ დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი აშუქებდა თამარ რადვაძე მოგიყვება და გიჩვენებთ დეტალებს. Iar საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში მყოფი სკანდინავიისა და ბალტიის რვიანის წევრქვეყანათა პარლამენტების თავმჯდომარეები დახურულ კარს მიღმა ევროკავშირის მონიტორინგის მისიის გორის ოფისში ევროკავშირის დამკვირვებლებს შეხვდნენ, რის შემდეგაც ევროპელი პოლიტიკოსები სადამკვირვებლო მისიის მონიტორებთან ერთად ოკუპირებულ სოფელ ორჭოსანთან იმ ადგილას მივიდნენ, სადაც ეგრეთ წოდებული საზღვრის მანიშნებელია დამონტაჟებული. ორჭოსანიდან ისინი ჯერ ნადარბაზევში, შემდეგ კი ხურვალეთში გაემგზავრეს. Zaunen sau ocupați o hastanarsebul. Situația s-a adgilzegat, ne-am dat mire si informația imișe seheb, tura probleme biecneba mosahlobas, m-au tuhlarte biscavle bișe de gad. Მივესალმები ქართველ ხალხს ხურვალეთიდან. Ჩვენ ბალტიისა და სკანდინავიის ქვეყნები მხარს უჭერთ საქართველოს მთლიანობას. Შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ თავისუფალ ბალტიის ქვეყნებს ერთგვარად გაგვიმართლა. Ჩვენ ახლოს ვართ ევროკავშირთან და ნატოსთან, რომლებიც ზრუნავენ ჩვენ სუსაფრთხოებაზე და იმედი მაქვს, რომ ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები გამოადგება საქართველოს, რადგან თქვენ ნათლად ხედავთ თქვენ მიზნებს. Ხურვალეთში სკანდინავიისა და ბალტიის რვიანის წევრქვეყანათა პარლამენტების თავმჯდომარეებთან ერთად საქართველოს მთავრობისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ, რომლებმაც ვრცლად ისაუბრეს იმის შესახებ, თუ რა ვითარებაა ქვეყანაში მას შემდეგ, რაც საქართველოს ტერიტორიების საოკუპაციო ხაზს მიღმა აღმოჩნდა. Ჩვენ სტუმრებს მივაწოდეთ ინფორმაცია იმ ვითარების შესახებ, რომელიც შექმნილია ამ გამგრძელებითი ოკუპაციის პირობებში. მართულხართები, რომლის მონაკვეთიც აქ ხურვალეთში მოინახულეს, თითქმის 100 კილომეტრს აღწევს მათი სიგრძე, რომელიც სრულ იზოლაციაში აქცევს ცხინვალის რეგიონის მოსახლეობას. Ასევე თქვენ იცით, რომ აფხაზეთის მიმართულებითაც ძალიან ბევრი დაბრკოლება და ბარიკადია. Რა თქმა უნდა, სტუმრებისთვის საკუთარი თვალით ამის ნახვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმისთვის, რომ მათ თავის თვალით ნახეთ, რას ნიშნავს ეს იმ ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომლებიც ზარალდებიან, ისეთი როგორც გახლავთ ბატონი დავითვანიშვილი, მართულხართის იქით ამხარეს, რომელიც მოწყვეტილია ელემენტალურად იმ შესაძლებლობას, რომ თავისი საყოფაცხოვრებო საჭიროებებისთვის ექიმთან მივიდეს, საკვები მიიღოს და ასე შემდგომ. Ჩვენ ვუთხარით, რომ ეს ათასობით ოჯახისათვის ეს კონფლიქტები, მოუგვარებელი კონფლიქტები არის ყოველდღიური გამოწვევა, ადამიანების დაკავება, მათი გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა არ ჯდება არც ერთ ნორმაში. Სტუმრები უკვე ხვალ შეხვდებიან საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერს და კათოლიკოს პატრიარქს. ნორდიკულ ბალტიური რვიანი რეგიონული თანამშრომლობის ფორმატია, რომელიც ნორვეგიას, დანიას, შვედეთს, ფინეთს, ისლანდიას, ლიტვას, ლატვიასა და ესტონეთს აერთიანებს. Ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის თვითაღიარებული ხელისუფლება, აგრეთ წოდებული საპრეზიდენტო